ბავშვის ტანსაცმელი მაინც აგელაგებინა, დილით არ გთხოვე? ნუ ახლა ალბათ არ გეცალა, რა პრობლემა არის, ავალაგებ მე. მიიყვანა მეგობრები და არც კი აულაგებია, უსინდისო. შეგვიძლია კიდე მოიყვანო მეგობრები გიო. კიდე გავაკეთებ კერძებს. ხანდახან. ზრდილობა საერთოდ აღარა გაქვს, ხო? ამ ყველაფერს მე უნდა მიყრიდე აქ. და კარგადაც მოქცეულ ხარ. აბა, სად უნდა წაგეღო ამდენი რაღაც? სწორია, გიო. ესე დამიყარი ხოლმე, რომ მე შევყარო ყველაფერი და მე გავრეცხო და მე დავალაგო, რა პრობლემა არის? ჰა? რა პრობლემაა? მაგრამ ხანდახან შენც შეგიძლია რომ გარეცხო ხოლმე. ჭურჭელი მაინც დაგერეცხა, რა არის, ვერ გავიგე, ყველაფერს მე უნდა ვაკეთებდე? ნუ კარგი ხო, ახლა 1000-ში ერთხელ შეიძლება რომ დარეცხო ხოლმე განჩინ, სულ მე დავრეცხავ ხოლმე.